ზოგჯერ წნევა მაქვს იმხელა, რომ ბაკურს იხიბა გაზი ზაპრავკაზე არ არის ამხელა წნევა. აი ძველი ოპელი ვითავარ გაკეთებათ რო აღარ აღირს რა. წესი იყო უნდა ჩეგეცვა ეს მრიანი წინ და კომბოსტოვი ფოთოლი დეგედო და აი ეგრე უნდა ხვითქში გეცურავნა ის და ბრმა ნაწლავი. ამ დროს მქონდა ყბაყურა. კოვიდ 19 18 99 და 2000 ყველაფერი მაქვს სიმთვრალეში გადატანილი. ხშირად დავდივარ ექიმებთან. კი ბატონო, გააჩნია ვის როდის ასწალია სად იკრიბებიან, რას აისვამენ, სიმაღლის ფობია მაქვს. მგველებისა მეშინია, მევალეებისა მეშინია. მე ვარ ალკოჰოლის ცხოვრებაში, ალკოჰოლი კი არ არის ჩემ ცხოვრებაში. ადამიანმა თუ ხორცი არ აჭამაო, კუჭი თავითავ თვითონ შემოიჭამსო. რაიონეს ამოვიღებდი დიდი სიამოვნებით, მაგრამ ძალიან მიყვარს და ამ ეტაპზე ვერ ვახერხებ. აქ კითხვა გაიპარა, ეს კითხვა მე არ მეხება, ეტყობა სხვა რესპონდენტისთვის იყო, აქ წერია რომ ჯანსაღი ცხოვრებით ცხოვრობ და ამ კითხვას გავატარე. ჩემი კვება ჩემზე არ არის დამოკიდებული. მე რო დამიძახებენ რომ მოდი ქიშვადაე ბიჭო, აბა გაცივდა ყველაფერი. მე აქედან არ მაქვს უფლება უთხრა რომ დამახვედრეთ ბროკოლი და სალათის ფურცლები, იმიტომ რომ ადამიანი თავხედი არ უნდა იყო, დაგვპატიჟეს, მიდი და ჭამე რასაც მოგიტან. ამხედეთ ხალხო, ხო ხედავთ გადასარჩენი ვარ.